ვარ რითმების მანქანა. სწრაფად მითხარი შენი სახელი და გავრითმოთ შენ სახელზე. ნინო. ნინო, ნინო, ნინო. დავრიოთ გვინო. დავრიოთ. დაუგრას ვია ნინო. დაუგრას. კი ბატონო, უღრმესი მადლობა. ჩემო ნინო. მეგი. მეგი, მეგი, მეგი. ოო. რაფერია ეგი? ჩემო მეგი, ვარდისფერი? ეს იყო ჩვენი რითმა რა, ესე. აბა კიდე რაზე შეგვიძლია რომ გავრითმოთ? ზოგადად? ზოგადად. ხარა ქვია? ვასასი. ვასასი. ვასასი, ვასასი, წელი იცოცხლე 1000, 100ასი. ჩვენიერია. მარიამი, მარიამი რეალობა მწარი არის, მარიამი, მაგრამ ხანდახან ტკბილიც არის. კი, გეთახმებით. ლიზა. ლიზა, ლიზა, ლიზა. ჩაგირდყეს ვიზა თუ არა ჯერ ლიზა? არა, ჯერ არა. ჯერ არა ლიზა, ესე იგი ჩაგირდყავენ ვიზას. აუცილებლად ლიზას ჩაურკავენ ვიზას. ნინი. ნინი, ნინი, ნინი. სავსეა გოგოს ტვინი. გამარჯობა ნინი. თქვენ რა ქვიათ? ნუცა, ნუცა, ნუცა. აი როგორ გქოს ბაბუცა? მე გეტყვი. რატი, რატი. რატო არ როგორ გეკადრება რატი? ვინმე მე სამეზობლოში ყავს ფატი? გაუმარჯოს რატი? ფატის. ფატის გაუმარჯოს. თამარი მქვია და ძალიან მეჩქარება. თამარი, თამარი, შენ ხარ ნამდვილი წამალი. ალინა, ალინა, არგივარგა უკან ფონი. შეერთებული რატომა გაქვს დაждა ვითომ ტელეფონი? სახელი რა ქვია? ბორია. ბორია, ბორია. ო, ახედან გძანი შორია. მადლობა დიდი ბორია. გადი ტორპედოზე გარით, მე ხთამერს მივიდივარ და. ეგ ის არ არის შერონგედო? ტორპედო, აზინიქსი თუ იქსდვა? დღეს მოვიდე. მოიგეთ, მე ბადრი. ბადრი, ბადრი. კარგი სახელია.